აჰა, ეს შენი თეფშია. ამიერიდან აქედან შეჭამ ისევე როგორც ძაღლი ჭამს. თუმცა არა, ჩემს ძაღლს შენზე უკეთესი ჯამი აქვს. დიახ, ქალბატონო. ჩემი პატარა ანგელოზი, ჩემი სიხარული. დღეს კარგად ჭამე დედიკო, შენ ამ სახლში ყველაზე მანეს ხარ. შენ აქ რატომღაც გახარ? თვალში მეჩხირები, წადი აბაზანა გახეხე. შვილო, როგორ ჩაიარა დღემ ჩემო სიცოცხლე? გამარჯობა დე. აიღე, ყოველ საღამოს წვიმაში მიდიხარ სახლში. ამის ყურება აღარ შემიძლია. არ შემიძლია რომ გაიგოს თინთს შევეხე მომკლავს. მართლა მომკლავს. ვერ გაიგებს გპირდები. გამომართვი. და მამა აქ რატომ დამტოვეთ? ისეთი მარტო ვარ. ამ ქვეყნად აღარავინ მყავს. აღარავინ. გეგონა ვერ გავიგებდი ჩემი შვილის ქოლგა შენს ლოგინში საცოდაო არა არაობა. არ გაბედო და ჩემი შვილის სახელი იმ ბინძურით არ ეს რა არის? შენი მკვდარი მშობლები, აი თურმე რას ეხუტები ღამღამობით? არა ეს ერთ-ერთი რამ არ დამჭა. შენი ხარახურა და აქედან დაიკარგე. შენ ამ სახლში ადამიანი არასდროს ნახე. მეწებით სასასვლელი არ მაქვს. არავინ მყავს, გემუდარებით. წადე გინდა იმ წვიმაში ამომხდარია სულ. დაიშალო თქვენ მაინც ნუ დამტოვებთ. მეტი აღარავინ მყავს. სად არის? რა უყავი? რაღაცები მოიპარა და გავაგდე, მაინც ძაგდოს ახლა ქუჩაში. თუ ხვალ დილამდე ეს გოგო ამ სახლში არ იქნება, მე მივდივარ. გესმის?